საღამომშვიდობის მედიაკავშირი ობიექტივი აგრძელებს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას. მე კოტე ინაშვილი ვარ, ხოლო დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი გახლავთ უფლებადამცველი ბატონი ნიკოლოზ ბჟავარაძე. წელს 2015 წლის, ესე იგი მიწურულს, ბოლო გადაცემა, ასე რომ ვთქვათ, ჩემი ეთერის, და ჩვენ ვეცდებით, რომ შევაჯამოთ ის ვითარება, თუ რა ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში. ამავე დროს მე დღეს მომივიდა წერილი ნომერ 17 საპყრობილედ რჩება ჩვენ და სამწუხაროდ, ამას ბატონი მინისტრიც აღიარებს, რამდენიმე პატიმრის, ესე იგი საჩივარი არის და არ მინდა ეხლა დაგდრგუნოთ და ესე რომ ვთქვათ გადაგღალოთ, მაგრამ ეს წერილი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ადამიანები ითხოვენ ელემენტარულად ჰაერს, ამაზეა საუბარი და მე აუცილებლად აი ამ მინისტრს, ამ წერილს ბატონ მინისტრს გადავცემ. ბატონებო და ქალბატონებო, მოგმართავთ უამრავ ჯერ, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ, ასე იგი, მოვიდა ამ პრობლემასთან დაკავშირებით წერილი. ნომერ 17 დაწესებულებაში არსებული პრობლემის შესახებ, კერძოდ სასეირნო ეზოში დგას საშინელი სუნი, საპირფარეშოს სუნი დგას სასეირნო ეზოში. იქ არის 4 ეზო, მოკლედ ვიტყვი, ამ წერილის შინაარს 4 ეზოა, 4-დან 3 არის დაკეტილი, მხოლოდ 1-ში, სადაც ეს, ესე რომ ვთქვათ, მყრალი სუნი დგას, იქ გაყავთ პატიმრები და პატიმრები იძულებული არიან არ გავიდნენ სასეირნოდ, რომელიც მათ კანონის მიხედვით, პატიმრის კანონის მიხედვით აქვთ, ესე იგი ყოველდღიურად ეკუთვნით სასეირნოდ გასვლა, სამწუხარო და საუბედუროდ ისევ საკნებში რჩებიან ეს ადამიანები. მინისტრმა ბრძანა, რომ ეს ეგრეთ წოდებული მეშვიდე ციხე დაიხურება, აქედან პატიმრებს გადაიყვანენ ნომერ 16 დაწესებულებაში, ხოლო ზედა სართული გარემონტდება, სადაც ძალიან მძიმე დანაშაულისთვის, ესე იგი, ბრალდებულები მოიხდიან სასჯელს. დრო გადის, დრო კიდევ ადამიანებისთვის, მით უმეტეს ჩაკეტილი ადამიანებისთვის ძალიან ბევრს ნიშნავს და მე მივმართავ ბატონ კახიკახიშვილს თხოვნით, რომ იქნებ სასწრაფოდ ის 3-4 მაისს გააღონ, სადაც ეს საშინელი სუნი არ დგას და მიცენ პლატიმრებს იმის საშუალება, რომ სუფთა ჰაერის ჩაყლაპონ დღეში 1 საათი. ეხლა რაც შეეხება, ესე იგი, წლევანდელი სიტუაციის მიმოხილვას, მოგეხსენებათ, რომ პრემიერი გადადგა. ნები თუ ნებლიეთ რა მოხდა, როგორ მოხდა, ხალხის ინტერესი ძალიან დიდია ამასთან დაკავშირებით. დღეს საპარლამენტო უმრავლესობამ რაღაცნაირად ვითომ ანგარიში წარადგინა, ვითომ დაისვა რაღაც საკითხები, პრობლემატური საკითხები, მაგრამ ესე იგი, ქალბატონმა თიაწლუკიანმა ისაუბრა, რაღაც მიედმოედენ აქეთ-იქით რაღაცეებს. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი იყო საშინელების მინისტრის გამოსვლა, რომელმაც კონკრეტული, ესე იგი, თემატიკა დადო, ის რომ პატიმრების ნამუშევრები გაიყიდება და აქედან შემოსავლის წყარო ექნებათ პატიმრებს, ის რომ საპატიმროებში დაგეგმილია სხვადასხვა ქარხნებისა და ესე საწარმოების გახსნა, ეს ნამდვილად კარგია. მაგრამ რაც შეეხება შინაგან საქმეთა მინისტრს და ამავე დროს ისევ თეატრულკიას დაუბრუნდები იუსტიციის მინისტრს, ამ ადამიანებს არ უსაუბრიათ იმ ხარვეზებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენთაგანისთვის, ის რომ პოლიციელი ისევ რჩება პოლიციელის მოწმედ. ანუ სამმა პოლიციელმა თუ დააკავა მოქალაქე და აქედან, ძირითადად დღეს წინააღმდეგობაზეა საუბარი, ანუ ისე რომ უნდათ ადამიანის დაჭერა და წინააღმდეგობას აფორმებენ, ერთი იძახის, რომ ხელი დამარტყა და ორი მოწმედ მოყავს. ანუ მელამ მოწმედ თავის კუდი მოიყვანაო. აი ეს ხარვეზი ნამდვილად გამოსასწორებელია და ეხლა ბატონ ნიკოლოზთან გადავალ. ყველაზე მნიშვნელოვანი, ესე იგი, ის თემა, რომელმაც აღაშფოთა ჩვენი საზოგადოება, არის ბატონი მურუსიძის დანიშნა და იმ ადამიანების, ვინც თვითონ მურუსიძე აირჩია. ეს არ არის ცოტა, დაახლოებით 9 მოსამართლეა, თუ არ ავცდები, 9 მოსამართლე პლუს მურუსიძე 10 გამოდის და ეს ადამიანები არიან კრიმინალები, დამნაშავეები და მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებას ამითი იმ ადამიანმა და იმ გუნდმა, რომელმაც ლობი ესე იგი მწვანე შუქი აუნთო მურუსიძეს და აი ამ
ესე იგი კრიმინალებს კიდევ ერთხელ ქართულ საზოგადოებას სულში ჩააფურთხა. ბატონო ნიკოლოზ, გისმენთ. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის, ბატონო კოტე, მართლაც შემაწუხებელი და გამაღიზიანებელია, რბილად რომ თქვათ ის, რაც ჩვენ ვიხილეთ ამ დღეებში იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. ეს მოსამართლეები დღეს გამოდიან და საუბრობენ, რომ მაშინ იყო რომ ძალიან ისეთი ცუდი კანონებიო და ჩვენ ამ კანონების გამო ვივლით ვიყავითო მაშინ. და თუ ეხლა გამოდიხართ ბატონებო და საუბრობთ იმის შესახებ, რომ ეს კანონები ცუდი იყო, მაშინვე გეთქვათ ეს და მაშინ გამოსულიყავით ესე სახალხოდ, იმიტომ რომ ეხა იმ სანდრო გირგვლიანის დედას თქვენ ამ სიტყვებით ვერაფერს ვერ მიგვრით, იმიტომ რომ ის ადამიანი შეეწირა ყველაფერ ამას. თუ თქვენ იცოდით, რომ კანონები იყო ისეთი, რომლითაც თქვენ უბრალოდ ხელშებორკილი იყავით და არ შეგეძლოს სხვა გადაწყვეტილების მიღება, გამოსულიყავით და გეთქვათ ეს და რეალურად მიგიღოთ. მაგრამ ეს უფრო თავის მართლება, გინდათ რომ გარკვეულწილად ეხა საზოგადოებაში თან დადებითი რაღაცა მანტია მოისხათ და იმიჯი შეიმოსოთ, რომ თითქოს თქვენ არაფერს შუაში ყავთ, მაგრამ ამას არავინ არ ჭამს. იმიტომ რომ თქვენ უშუალოდ თქვენი ჩაქუჩის დარტყმის შედეგად ხდებოდა გაუპატიურებები დიახ. ჩვენ როდესაც საუბრობ ჯალათებზე, აი ციხის გამაუპატიურებლებზე არანაკლებ დამნაშავეები, სწორედ ეს მოსამართლეები არიან, რადგან იცოდნენ ამათმა რომ სად უშვებდნენ იმ ადამიანებს, სად ჯოჯოხეთში უშვებდნენ, მაგრამ მაინც ღებულობდნენ იმ გადაწყვეტილებებს და ხედავდნენ რომ რეალურად აი ამათი გადაწყვეტილებები რა როლის და რა შედეგის მომტანი იქნებოდა. მე კარგად მახსოვს, მე თვითონ მონაწილე ვარ არაერთი პროცესის მაშინ სააკაშვილის რეჟიმის დროს და კარგად ხედავდი, ხშირად ისეთ კურიოზულ საქმეებს ვაწყდებოდით, როდესაც პროკურორი იძახდა, რომ ჩვენ და მე და მოსამართლე ერთად მუშაობდით ბრალზეო და რაღაცა ისეთი განცხადებები ისმოდა ხოლმე ხშირად. და ამას ჩვენ დიდი ფიცი მტკიცი არ ჭირდება იმას, რომ ის ხალხი, ვინც უკანონობებში მონაწილეობდა, არათუ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, არამედ პასუხი უნდა აგონ ამ ხალხს. მაშინ ვარმ ადეიშვილის ჩამოიყვანონ და დანიშნა. ამიტომ ის ხალხი მე ჩემთვის გავაგონებელი იყო, რომ იმ ხალხმა, რომლებიც ცოტა არ იყო ეს ბატონმა ბოდიში გაწვეტილეთ, ბატონმა ლევან ბერძენიშვილმა გააკეთა განცხადება, რომ ცუდია ეს, რომ ასე ხდება, ძალიან ცუდია, მე არ მივესალმები ყოველივე ამას, მაგრამ ჩვენ ვერ ჩავერევით, იმიტომ რომ ეს სასამართლოა და სასამართლოს ხელშეუხებელი თითქოს და რაღაცა ის იყოს ფენომენალური რაღაც, არ ვიცი ახლა რა. და ჩვენ ამ პროცესებში, ესე იგი, მკვეთრად ვერ ჩავერევით. რას ქვია ვერ ჩავერევით? როგორ ვერ ჩავერევით? რა თქმა უნდა, ჩავერევით. ჩავერევით კი არა, ცხირპირი უნდა დაამტრიო. ჯერ იმ ადამიანებს, ვინც მწვანე შუქია უთუამად და შემდეგ ეს მრუსიძეები და ეს მოსამართლეები თითოეული იმ დანაშაულ აი უკანონოდ რო იქნებდნენ ჩაქუში, იმ დანაშაულებრივი ქმედებისთვის უნდა გასამართლეს და თვითონ უნდა მოხდნენ ეს ადამიანები გვისოსეს ნიღმა. და ეს ადამიანები დღეს ისევ ესე იგი ესე რომ ვთქვათ, მანტია მოსხმული შედან და ის დაждებიან სასამართლოებზე და მიიღებენ ამა თუ იმ გადაწყვეტილებას. როგორ უნდა ვენდოთ ჩვენ, როგორ უნდა შედგეს სამართლიანი სასამართლო? იცით რა არის სასამართლო? იყო ნოტარიატი, რომელიც უბრალოდ ნოტარულად აფორმებდა პროკურატურის მიერ მიტანილ ყველა კი ბატონო, მაგრამ ადამიანი თქვენ რატო წამოხვედით პროკურატურიდან? მე ვიყავი აღშფოთებული 2006 წელს დავტოვე პროტესტის ისტა და ერთი რამე მინდა ვთქვა. იცით რა არის დღეს ძალიან ესეთი ლამაზი ზაც ჩანს საერთაშორისო გამჭვირვალობის ახალგაზრდა იურისტების ასოციაციის პროტესტი ამის ირგვლივ და ჩვენ კარგად ხედავთ, მაგრამ ეს ხალხი 9 წელი ხო ხედავდნენ იმას, რაც ხდებოდა. იცით რა, დღეს ცოტა არ იყოს ზოგიერთის პროტესტი არის დაგვიანებული. მე მაგალითად აქცემ იმ ადამიანს პატივს, ვინ 2012 წლის მანძილზე ერთხელ მაინც არ გამოხატა პროტესტი იმ უკანონობის გამო. 99.99% რო იყო გამამტყუნებელი განაჩენი. ეს არისო ზოგიერთი NGO-სთვის დამაფიქრებელი და განგაშის ასატეხი. მაშინ არისო ასატეხი მთელი ეს აქციების, რომელიც ახლა ჩვენ ვხედავთ ყველაფერ ამას. დღეს გარკვეულწილად იცით რა შეასაქმე, მურუსიძის სათავეში ყოფნა შეიძლება გარკვეულწილად არაწყობდეს ზოგს და ნაციონალურ მოძრაობასაც არაწყობდეს, ამიტომ თანხვედრა ხდება რაღაც პოზიციების, მაგრამ რა თანხვედრაც არ უნდა
იყოს, ეხა ნაციონალების თანხმედაც რო იყოს, იმაში რომ მათ არაწყობდეს, ჩვენ ამას არ უნდა გავემიჯნოთ. შეიძლება ნაციონალებს არაწყობდეთ და სწორ პოზიციაზე იყოს კონკრეტულ საკითხში, მაგრამ თუ რაღაცა არის ის საკითხი, რომელიც რაღაცა ჩვენ ერთ პოზიციაზე ვარ, ეს ჩვენისთვის მანიშნებელი არ უნდა იყოს, რომ გარკვეულწილად არ უნდა დაუჭიროთ ამა თუ იმ გადაწყვეტილებას ხარ. თუ მე ვფიქრობ, რომ მოსამართლეები, რომლებიც უკანონო გადაწყვეტილებებს იღებდნენ, მოსამართლეები, რომლებიც უამრავ დანაშაულებებში არიან, გელს რამე შეცვლის, არა ხო და იცით რა შეასახა, კრავთან დაძმაკაცდება თუ ბალახის ჭამელი გახდება ამ სისტემაში. მონა არის მონა, თუ ემსახურა იმ სააკაშვილს, ემსახურება ხვალს ხვასაც, იმიტომ რომ ადამიანი არ უნდა იყოს ხელისუფლების გარკვეულწილად ანგარიშვალდებული ხელისუფლებასთან, მოსამართლე უნდა იყოს ანგარიშვალდებული კანონთან და მოსამართლე არის ყველაზე მაღალი ფიგურა და თუ ჩვენ გვაქვს აგერ რამდენიმე მაგალითი, უცხოური მაგალითები, სადაც პრეზიდენტებსაც კი ასამართლებენ იქ და არაერთი ესეთი პრეცედენტი ყოფილა. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ აი ამ გადაწყვეტილებით, რაც ახლა იქნა მიღებული მურიცსა დაკავშირებით, საზოგადოებაში კიდე უფრო ღრმარი ნიჰილიზმი სასამართლოს მიმართ და საერთოდ სამართლიანობის მიმართ კიდე უფრო დიდი უფსკრული გაჩნდება, იმიტომ რომ რა უნდა რიცხვნოს ადამიანმა, როდესაც ხედავს, რომ იმ უკანონობის შემოქმედები კვლავაც იმ ავანსცენაზე არიან. როგორც უფლება დამცველი, როგორც ერთ-ერთი რიგითი მოქალაქე ჩვენი ქვეყნისა, მაქვს კითხვა, ხომ არ ნიშნავს ეს, რომ ქვეყანაში კვლავ იწყება მოსახლეობის დაშინების, ტერორის და ნიჰილიზმზე საუბარი გზედმეტია, ნიჰილიზმში უკვე ჩააგდეს მოსახლეობა და ხომ არ იწყება კვლავ ის, ესე იგი, ეტაპები, რომელიც ჩვენ უკვე გავიარეთ და ერთხელ უკვე დავამარცხეთ? ანუ მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ წინასწარი დაკავების იზოლატორებში, პოლიციის განყოფილებებში, თბილისზე მაქვს საუბარი, აბანოს პოლიცია რომ არის, აგერ რამდენიმე დღის წინ ცემეს პატიმარი, სასტიკად ცემეს, თანაც ჯერ ქუჩაში, შემდეგ მანქანაში, შემდეგ პოლიციის შენობაში ცემეს, რომელიც ეხლა როდესაც მიყავთ უკვე სამართლოს კაპეზეში, იქ ხდება ექიმების მიერ დაფიქსირება ამა თუ იმ, ესე იგი, დაზიანებებისა. უამრავ ასეთ, ესე იგი, მასალას ამოიღებთ ჩვენ იქიდან და ამოვაქვს კიდევას პატიმერებს. მე მაქვს ამ თემაზე ვმუშაობ და ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც წინას არ აკავებენ, ამ ადამიანებს პოლიციელები ცემენ აი ამ შუშის შენობებში, სადაც არის ისეთი ოთახები, პადულები და ასე შემდეგ, სადაც არ დგას ვიდეო კამერები. შემდეგ ეს ადამიანი, როდესაც მოხდება სასამართლო პროცესზე, იქ დახვდება მურუსიძე და ის, ესე იგი, პირანიები და ნიანგები, რომლებიც უკვე, ესე იგი, აი ამ შემადგენლობით მოგვევლინენ და ხო არ არის ეს ფონი, ხო არ ცდილობს ცალკე, როდესაც სისტემა იყო, ჩვენ კარგად გვახსოვს სააკაშვილის სისტემა ხო არ ყალიბდება, ამაზეა საუბარი. ცალკეული შემთხვევები ჩვენ თქვენს არაერთხელ მოუწოდეთ შინაგასაქმეთა მინისტრს, რომ არის იქ ვიღაც ვიღაცეები, რომლებიც ფსიქიკურად პრობლემები აქვთ და გარკვეულწილად ჩაატარეთ რეალურად. მე მოუწოდე კი არა, მე სიას გავუსვამი ადამიანების. არის ცალკეული ადამიანების მიერ გარკვეულწილად შეიძლება კონდეს კანონდარღვევებს, მაგრამ ის რომ ეხა სისტემა არის ამუშავებული ადამიანების წინააღმდეგ, ეს ასე არ არის, იმიტომ რომ სისტემა რო იყოს ამუშავებული, ეს იქნება თვალსაჩინო და ეს იქნება მასიური. მეტი თვალსაჩინო რაღა გვინდა? მაგრამ თუ მურისები დაგვინიშნეს, თქვენ თუ ჩვენ უნდა შევხვდეთ პოლიციაში ადამიანებს ცემენ. არა, ნუ ეხა სახალხოდ ესეთი რამე რეალურად არ ხდება, კოტე, ეხა იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ხო რუსთავიორი არის, ისიც კი არ ამბობს იმის, რომ რეალურად ესე ტოტალურად ხდება ადამიანის უფლებების შელახვა. თუ ცალკეულ შემთხვევაში ხდება, ამაზე უმკაცრესად უნდა დაისაჯონ არ ის პოლიციელები და მათი ხელმძღვანელები, ყველა უნდა დაისაჯოს, იმიტომ რომ აი მაგალითად დინარაძე რო ცემეს იქ იმაში, ადვოკატი იყო და შევიდა და ეგეთი რამე ჩემთვის მართლაც შოკის მომგვრელი იყო. უნდა აი ყველა როგორც ამაზე მოხდა რეაგირება, თითოეულ ფაქტზე უნდა მოხდეს. და ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ის ნარუში როკების სკანდალი რო გავიხსენოთ, უნდა დღესაც მე ვფიქრობ, არის პოლიციაში ადამიანები, რომლებიც გარკვეულწილად მუშაობენ ნაციონალურ მოძრაობაზე და გარკვეულწილად მიზანი აქვთ ის, რომ ძირი გამოუთხარო ხელისუფლებას. ჩვენ მტრები კი არა ვართ ამ ქვეყნის კაცო, გეუბნებით რომ არის ესეთი გარკვეულწილად ინფორმაცია და ამის შესახებ
გეუბნებით, იმიტომ რომ ეხლა როგორ შეიძლება ადვოკატს რო კაცი გალახავს, ეხლა მითხარით, ეს არის თუ არა ის რომ ის ადამიანი შეიძლება თუ არა იყოს სისტემაში. ამიტომ ყველა უნდა მოხდეს ფილტრაცია, უნდა მოხდეს გადამზადება, უნდა მოხდეს თითეული ადამიანის შესწავლა. იმიტომ რომ მაშინ ის ფირები რომლებიც იღებოდა, პირველ რიგში თავიანთი გუნდის წევრებზე იღებოდა და არ გამოურიცხავენ ყოფილ პოლიციის მაღალ ჩინოსნებსაც იღებოდა, რომ მორჩილებაში ყოლოდა. გესმით რომ ყველა ბრძანება შეესრულებინა და თუ რამე ვინმე სხვანაირად ფიქრებდა რომ გადა სხვანა ბიჭი გადაედგა უკვე სხვა ბერკეტი ამოქმედებოდა. ამიტომ მე ვფიქრობ რომ რაღაც ფილტრაცია ჩატარდა იქ, როდესაც მივიდა მღებრიშვილი. მე ვიცი რომ გარკვეული ყოველას დააწერინეს განცხადებები და შემდგომში მოხდა ახლი და დანიშნები, მაგრამ და დაგვინიშნეს ქალაქ თბილისის კრიმინალური სამართლოს უფროსის მოადგილე ბრძანება გრიგოლ ბესელია, რომელიც არის მერაბიშვილის ყოფილი იყო მერაბიშვილის სპიკერი. ადამიანს ეხა კოტე, თუ ადამიანს ეხა ბესელიაზე არ მაქვს საუბარი, თუ კი ადამიანს რამე აქვს ჩადენილი და დამტკიცებული შეიმჩნევა, რა თქმა უნდა ჩვენ ასეთი კადრებისგან რეალურად უნდა შევიდეთ. უნიათან ერთად ხალხს ხავდა ქუჩაში, ადამიანი სისტემაში მუშაობდა, მაგრამ რეალურად დანაშაული არ ჩაუდენია, ეხა მაშინ ყველა უნდა გავუშვა ჩვენ მთელი ყველაზე არ არის საუბარი, არის ფაქტებზე. თუ კი არის, რა თქმა უნდა, მაშინ უნდა დადგეს პასუხისგებლობის საკითხი. რა თქმა უნდა, მორჯერული 4 ადამიანი თუ არის შემჩნეული და რაღაც სუთქმედებებში და კანონდარგვის ქმედებებში და დადგეს პასუხისგებლობის საკითხი და მე კიდე ახლა ეს კითხვები თქვენ რასაც ვამს ისვება იმის გამო რომ რეალურად ჯერჯერობით არ დასრულებულა სამართლიანობის ადგენის პროცესი. ის მართსაჯულების ჩადენის პროცესში ჩადენილი დანაშაულებების დეპარტამენტი, სამართალწარმოების პროცესში ჩადენილი დეპარტამენტი იხილავს მხოლოდ და მხოლოდ იმ საქმეებს, რომლებიც არის აი საქმის მიღმა რო ვიღაცას რამე აჩუქეს ან წაართვეს, ანუ ის საქმის უკანონობაზე კი არის საუბარი, საქმე უკანონოდ შეიკერა, არამედ საქმის მიღმა ვიღაცას რამე დაათმობინეს. ამიტომ ჩვენ ველოდებით, არის მზადდება ამის რაღაც კანონპროექტი, რომ უშუალოდ საქმეები გადაიხედოს და არ უნდა ვიგებდეთ იგი პირიქით შეურაცხყოფებს, როგორც აყენებენ პოლიტპატირებს. ეხლა მაგალითად იმის მაგერად რომ სამართლიანობა ადგეს და ხალხი პასუხისგებაში მიეცეს, აქი დაიწყეს ტალახისროლა პოლიტპატიმრებზე, ვიღაც ვიღაცეებზე კიდე ხო და ამის ტირაჟირებას ვინც ახდეს, კარგად ხედავთ ჩვენ. ეხლა ვიღაცა თუ 1000 ადამიანიდან ერთი უღისმა დატოვა, ციხე ეს არ შეიძლება ჩვენ რომ იქ 999 ადამიანს შეურაცხყოფა მივაყენოთ, ხო? ეს როგორ შეიძლება ასეთი რამის გაკეთება და ყოველას ერთ ტაფაში რომ ხარშავ და წავთ, ესე არ გამოდის და მე ფიქრობ ახლა თქვენ რასაც წერეთ, რა თქმა უნდა ამას ლაპარაკი. თუ ვინმე რამეშია შევჩნევ, დანიშნა კი რა პასუხი უნდა აგებინონ. რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა ტოტალურად თქვენ რასაც საუბრობ, რომ რაღაცა მასობრივად ახლა რეპრესიული მანქანა ჩაირთო, ამას ახლა თვითონ ისინი არ აღებენ. არა, ჩაირთო რა, ასე დაიწყო. ესეთი სააკაშვილი საერთოდ პატრულს გადაყავდა. ესეთი რამე ვერ მოხდება დღე. ასე დაიწყო სააკაშვილი და ეს ხელისუფლება ახლა მე კარგად გამიგეთ, დარწმუნებული ვარ, რომ ამას არ დაუშვებს, იმიტომ ეს ხელისუფლება მალე დაასრულებს, დარწმუნებული ვარ თავის მოვაწევებს. ვერ გააკეთებს ამას, იმიტომ რომ ის სხვა პერიოდი არის. სააკაშვილი მართავდა იმითი ძალისმიერად. დღეს ესე არ იმართება. ამიტომ ის, რასაც ისინი იმორჩილებდნენ, ესენი ვერ დაიმორჩილებენ. საუბარი არის დესტაბილიზაციაზე, რადგან ახლოვდება 2016 წლის არჩევნები და ეს დესტაბილიზაცია აწყობს სწორედ იმ ადამიანებს, ვინც ესე რომ ვთქვათ, კადრს მიღმა შესაძლოა რომ აღმოჩნდნენ. ვინ არიან ეს ადამიანები, ვინც კადრი მიღმა შესაძლოა აღმოჩნდეს? ესენი არიან რესპუბლიკური 1%-იანი პარტიები, რესპუბლიკური პარტია და ძალიან ბევრი ის, ესე იგი, ნაციონალები ხო საერთოდ, და ამიტომ არის მათი ძალთა გაერთიანება, მათ შორის მიმდინარეობს რაღაცა დიალოგი და ასე შემდეგ. ეხლა რა შეეხება თვითონ იუსტიციის საბჭოს წევრებს, იმ ადამიანებს, ვინც ბატონი მურუსცია აირჩია, ირაკლი კაკაბაძე ბრძანა, ეს არა მარტო კაკაბაძე, მაგრამ ქალბატონმა ირმამაც გააკეთა, ირმა ირანშულმაც გააკეთა განცხადება, რომ ფურთხის ღირსია ყველა ის ადამიანი, ვინც მურუსიძე აირჩია, შეაგინე და შეაფურთხე მურუსიძის ამრჩევ იუსტიციის საბჭოს წევრებს. ასეთ განცხადებას აკეთებს ირაკლი კაკაბაძე. წამოიწყო ესეთი კამპანია, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ საზოგადოებამ ფარხმალი არ უნდა დაყაროს პირველ რიგში და პროტესტის მაქსიმალური ფორმა უნდა გამოხატოს. თქვენ როგორ ფიქრობთ, როდესაც ეს ადამიანები გააგრძელებენ თავიანთ მოღვაწეობას, როგორ განვითარდება მოვლენები, რამდენად ბურუსიზე კი არა ბატონო კოტე, ეხა დამახსენდა ერთი რამე.
სახელმწიფო გადატრიალების მუხლით აღიწა საქმე კარგად განსხვავდება. ხო და სადღა ქრა ეს საქმე? სადარი საქმე, კაცო, ვერ გავ. ან რუსთავი ორი საქმე რატო გაჩუმდა? აი ხალხი გამოდიოდა ჩვენ მოვიდეთ. კი ბატონო, იქ ათათურქის აეროპორტში საუბრები, სადღა ქრა ეს საქმე? კაცმა თქვა რომ გადატრიალებისთვის ჟემზადებით ხალხი შეკრიბეთ, დაამხეთო, გაისროლეთო, გამოისროლეთო. ვერ გავიგე ერთი წამით ეს ჩვენ უნდა ესე იგი რა რა ხდა? ნო ვაპატიოთ ამ ხალხს. ესეთი ფირები ნუ ამათქონოდა ნახევარ საქართველოს დაიჭერდნენ ალბათ. მე მოუწოდებ ხელისუფლებას რომ ბოლო იქნას მიყვანილი ყველა საქმე, მათ შორის ტელეკომპანია რუსთავი ორი საქმე, იმიტომ რომ რუსთავი ორის ის სამოქალაქო საქმე ცალკე არის, კაცო. მე იმას კი არ ვემუნები, იქ არ უნდა ჩაერიოს ხელისუფლება, იმას კი არ უნდა ღირო, იქ უნდა მოხდეს. უნდა მოხდეს ჩარევა სხვა გამოძიების კუთხით, ანუ გამოძიება უნდა გამოკვეთოს რეალურად რა ხდებოდა. მე როგორ ფიქრობთ, როდესაც ბატონი ნიკა გვარამია ჯერ იყო პროკურორი, შემდეგ იყო ასე იგი აი ამ სიუჟეტების რეჟისორი პირდაპირ ეთერებში რომ დაპატიმრებები ხდებოდა, ეს არ არის დანაშაული? ჩვენ რა თქმა უნდა ეხა მაგისი პროკურორობა რო შეაფასო და მაგი გამოითხოვო მასალები რაც მაგან გაგაკეთა, რა თქმა უნდა სამოხელეო დანაშაულებები იკვეთება და მე მოუწოდებ ხელისუფლებას რომ მე მართლა გამიხარდა რომ დიდი ზარზე იმით გამოვიდნენ და თქვენს რომ ანუ ესე იგი შეთქმულების მიზნით და სახელმწიფო ამბოხი და რაღაცა მუხლები ჩამოტოვა სახელმწიფო კონსტიტუციური წყობილების ჩამოგდების მიზნით დაიწყო გარკვეულწილად გამოძიება და ამ მიმართულებით დაიწყეს გამოძიება. ეს საქმე იქნება მოგვატოდონ ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენ ხო ხედავთ რომ ეს ხალხი არ გაჩერებულა. ეს მე მგონი თვითონაც დაავიწყდათ ეს თემა. არა, არა, იცი რა არის საქმე რაშიას. ეხა მე კარგად მახსოვს ის პერიოდი 1920-21 წლის პერიოდი, როდესაც ნოე ჟორდანიას თავრობა მასე აი მიმასკნა, რა ქვია, მიუშვა ის პროცესები, რომელსაც ახორციელებდა მაშინდელი ეს რევოლუციონერები სერგო ორჯონიკიძე, დაიარებოდა თბილისში და ვითომაც არაფერი და ამ ხალხს რა გონია რომ ესენ რომ მიუშვებენ ამათ რა გაუჭirdებათ, ტელევიზიები მაგათია, არასამთავრობოები მაგათია, ფული მაგათი არის. ყველა რამე თუ არის დიდი, ესე იგი ობიექტი საქართველოსში ყველას ნაციონალები ფლობენ, ისევ ხო? და აქიდან გამომდინარე დაფინანსება რევოლუციის არაფერი პრობლემას არ წარმოადგენს რა. დღეს რომ დაურიგო ადამიანებს ფული, გარკვეულ რაღაცა ჯგუფს გამოიყვან. ამიტომ მე ვფიქრობ რომ უნდა იქნას ბოლომდე მიყვანილი ყველა საქმე. იმიტომ რომ ეს ნიჰილიზმს პოვებს. ეხლა ვერ გავიგე თუ კი არის სახელმწიფო გადატრიალების ცდელობა და ჩვენ ვიხილეთ რომ იყო და არა მარტო ეს ფირები იყო, ხო უნდა იქნას მიყვანილი. მაშინ ყველას ვაპატიოთ, ვინც კი მოინდობებს ამას, ყველას გადაუსვათ ხელი და ნახე რა სახელმწიფო შეგვჭება მე. ფაქტიურად ასეც არის, პატიებას არის და პატიებაც იყო ის რომ რა ვიცი მე იმარები არ გააჩლევინეს იქ ხალხს დიდი ვითომ სამთხე იყო იქ რომ რაღაცა ეხა კარავი გაეშალათ იმ კანცელარიასთან თითქოს იმითი რაღაც ამბოხი მოხდებოდა და ხალხმა პირდაპირ ეთერში აღიარა რომ კიო ჩვენი ხმა და ჩვენ ვლაპარაკობდით რომ უნდა ჩამოგვეგდო ხელისუფლებაო და ვერ ხვდები ეხლა ამაზე არ უნდა იყოს რეაგირება თუ რა ხდება ეხლა ვინმე თუ რაღაცა დირექტივებს იძლევა იქიდან რომ ამათ ხელი არ ახლოთო მაშინ გვითხრა ისი ვინი იძლევა დირექტივებს ხო და სწორედაც რომ ამ დირექტივების ესე იგი დამკვეთ ცია საუბარი ის რომ ბატონი მურუსიძე და ეს ადამიანები ვინც იუსტიციის საბჭოს წევრებს წარმოადგენენ და ის მოსამართლეები რომლებმაც ბატონი მურუსიძე აირჩიეს მათ ყავთ ლობი ან მათ ყავთ კრიშა ეგრეთ წოდებული ეს არ არის ლობი კრიშა არის პირდაპირ მნიშვნელობით და ეს კრიშა რომელიც მფარველობს ამ ადამიანებს ეს კრიშა რომელიც არიძიებს ამ გამოძიებებს გამოვიდნენ აგერ ნაციონალები და თქვენს რომ ეს ყველაფერი ზღაპარია იქ რაღაცას კი საუბრობდით მაგრამ არანაირ გადატრიალებაზე ეს ცრუბრალდება და ამით დამთავრდა ეს ყველაფერი. ანუ რა ხდება? ვიღაცა არის ვინც ამ პროცესებს მართავს. სამი წუთი დარჩა გადაცემის დასრულამდე და გითხოვთ აი ამ დროს. მე ბატონო კოტე მინდა რომ 2016 წელი მოგვიახლოვდა და მილოცვებზე გადავიდეთ რა. ხო, მინდა რომ მივლოცოთ პირველ რიგში ქართულ ხალხს. ამას ყოველთვის მომასწრე. დამდეგი ახალი წელი ჩვენ ამ თემებზე ვისაუბრებ და მინდა რომ 2016 წელი არის საარჩევნო წელი და მინდა რომ საქართველოს, აი ჩვენს გარშემო, სომხეთში, აზერბაიჯანში და რუსეთზე აღარ მაქვს ლაპარაკი, ყველგან არის ეროვნული ხელისუფლება. ჩვენში მე ვერც კი წარმოვიდგენდი რომ ასეთი კაცთმოცულე, ეკლესიის მტერი, ეროვნული ფასეულობების მტერი ძალები ამდენი რაოდენობით თუ ერთად მოიყიდა თავს არ მეგონა და მე მოგიწოდებ თქვენ
Чему тут пасебро, ориатас текстмет сэс, чему на гамовичо симткице, ром ориатас текстмет лизелс, парламентчим ход, эрон улиц алеби мовитне. Да сакартвелоши, либерасте бида, схва атаси, жулис, исети, гаугонари, да гаугебари, ориентацисту, политикури ориентацисту, агаса, псопхедвелоби, садаменеби, арунда ижден, парламентчи. Да аршеидзлеба, сакартвелоши, ихоз, антиэрон улиц алеби. Имиторо, чуэн исетас патарис, сам миллионияни, ериварда, туки чуэн, тан эсэ Иклеба, чуен убраут гадавшентеб. Амитом ме гисуруеб, ром 2016 цели копили ход сакартвелоши стабилуробис, территориум тианобис адгенис да ертхел да самудамот гачируебис дасамаребис цели, имитом квалас дити мтери картвели халки сари гачируеб. Мец минда милоцва гавакето срулиа сакартвелос улоцао тамде 2016 цельс Первый рикши патим репсулоцау да усуре пам адамианепс тави суплебас тертмети атаси патимари чуен да самцухаро залиан диди циприарис ис рад чуен тресахезе гуакс мачурис бери уканоно патимари ихтис сашелс эртерти мадгани Иракли Докуадзеа ромелис дрес уко метхутмети дреарис рад шимшилобс ме минда ром тхо ром шецквитос Ираклин шимшилоба моуцоде пирапири этеридан Чеми сурвили арисром момавали цэлицади ос баракиса да хвавис момтани. Агретве ме минда ром висаргебло эхлада, чеми оджахи цэврэс, ромлис арасудэс армихсэнэби айтэрши, ме минда ром мадлоба утра деда чемс, ми уло цова хали цэли, ме минда ром мадлоба утра чемс ме углэс, танат гомиствис айам тэл процесси, ра брзолац чуен эртад гадавитанет, бевери расцагуйроли арицода, арцарисачиро бевери ицодес, да, ме минда ром мадлоба гадаухадо ойла, тито чуен станам мебрзолц, ме минда мадлоба гадаухадо картул эмиграциас, да, срулиад сакартвелос, ме минда ром миулоцо патриарх сахали цели, усуро джамтвелоба да бедниереба. Диди мадлоба, батон Николас Кадасинаш мобрзанебистуис, медиа кавшири объективи агрзелос пидапиретерши мауцайлобас, ар гадартот, ме кидро ебиткен шидо.